საქმის კურსი ბრუნდება პირდაპირ ეთერში დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთი 0.25% პუნქტით 8%-ამდე შეამცირა. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებულ პრეს-რელიზში ნათქვამია, რომ რეფინანსირების განაკვეთის შემცირების საფუძველი შექმნა ინფლაციის შემცირებულმა მაჩვენებელმა, რომელიც 3-ზე 3%-იან დონეზე დაბალია. თუმცა ამასთან ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ უკანასკნელ პერიოდში გაზრდილია გაუკვევლობა როგორც საგარეო ფაქტორების, ასევე შიდა ფაქტორებთან მიმართებით. ეკონომისტების ნაწილი აცხადებს, რომ დაბალი ინფლაციის პირობებში ეროვნულ ბანკს მონეტარული პოლიტიკის შერბილების შესაძლებლობა ჰქონდა, ნაწილი კი ამ გადაწყვეტილებას პოლიტიკურს უწოდებს. ნუცა შუბაშვილი გვერდდება ახლა სპეციალისტების შეფასებებით პირდაპირ ეთერში. ნუცა, გისმენთ. ელენე, მოგესალმები. საქართველოში დაბალ ინფლაციური გარემო ნარჩუნდება, თუმცა გაურკვევლობა გაზრდილია. ასე შეგვიძლია მოკლედ შევაჯამოთ ეროვნული ბანკის მიერ დღეს გავრცელებული განცხადება, რომლითაც ცებმა რეფინანსირების განაკვეთის დამატებით 0.25% პუნქტით შემცირების არგუმენტებს განმარტავს. მარეგულირებელი აღნიშნავს, რომ მიუხედავად აპრილში ინფლაციის 1.5%-ამდე დაჩქარებისა, მთლიანი ინფლაცია კვლავ მიზნობრივი მაჩვენებლის ქვემოთა, თუმცა ამავდროულად დღეს გავრცელებულ პრეს-რელიზში ვკითხულობთ, რომ როგორც შიდა, ისე გეოპოლიტიკური ვითარებიდან მომდინარე ინფლაციური რისკები გაზრდილია, ხოლო ბოლო თვეების განმავლობაში მთლიანობაში ინფლაციური მოლოდინები მცირედით მომატებულია. რამდენად ლოგიკურია ქვეყანაში არსებული არასტაბილური გარემოს და ბოლო პერიოდში ლარის მერყეობის ფონზე მონეტარული პოლიტიკის დამატებით შერბილება? აქ ეკონომისტების აზრი ორად იყოფა, მაგალითად გალტენ ტაგარტის ეკონომისტის ლაშა ქავთარაძის განცხადებით, დაბალი ინფლაციის პირობებში ეროვნულ ბანკს მონეტარული პოლიტიკის შერბილების შესაძლებლობა ჰქონდა, თუმცა ეკონომისტი იმასაც აღნიშნავს, რომ სავარაუდოდ წელსებს დამატებით უკვე რეფინანსირების განაკვეთის შემცირების საშუალება აღარ ექნება. ლაშა ქავთარაძის თქმით, არსებული გაურკვევლობის ფონზე მოსალოდნელია, რომ ლარის საშუალო გაცვლითი კურსი დაახლოებით წლის განმავლობაში 2.7 და 2.8 თეთრის ფარგლებში იყოს, რასაც ინფლაციაზე მინიმალური ზეწოლა უნდა ქონდეს. იმ ფაქტორებს თუ გავითვალისწინებთ, რომ რა საშუალებასაც მონაცემები იძლევა, აქედან გამომდინარე ჩვენც ვფიქრობდით, რომ შესაძლოა ყოფილიყო შემცირება და ეს შემცირება მაგალითად ჩვენ გვაქვს გამოქვეყნებული პერიოდულად ვაქვეყნებთ ანგარიშ ეკონომიკის მიმოხილვის ანგარიშს და იმ ანგარიშში ჩვენ პროგნოზირებთ, რომ მიმდინარე წლების განმავლობაში ეროვნულ ბანკს ექნებოდა შესაძლებლობა 0.25% პუნქტით შემცირებას, ეს გაკეთდა. ეხლა ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ მიმდინარე წლის ბოლომდე კიდევ ექნება ეროვნულ ბანკს შემცირების შესაძლებლობა. ფიქრობთ, რომ ამ დონეზე იქნება შენარჩუნებული, მანამ სანამ არ დავინახავთ, რომ 2025 წლისთვისაც ინფლაცია ახლოს იქნება მიზნობრივ მაჩვენებელთან. იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში არსებული გაურკვევლობა ინფლაციურ რისკებს მნიშვნელოვნად ზრდის, განაკვეთის დამატებით შერბილება შესაძლოა ყველაზე სწორი გადაწყვეტილება არ იყოს, ასე აფასებს სების მიერ დღეს მიღებულ გადაწყვეტილებას აისეტის წამყვანი ეკონომისტი გიორგი პაპავა. თუმცა გიორგი პაპავა იმასაც აღნიშნავს, რომ სავარაუდოდ ამ გადაწყვეტილებით ცებმა წლის დასაწყისში არჩეული პოლიტიკა გააგრძელა, როდესაც მარეგულირებელმა მონეტარული პოლიტიკის მკვეთრად შერბილება დაიწყო. ეკონომისტი იაკი ცომაიაკი აღნიშნავს, რომ სების მიერ მიღებული დღეს გადაწყვეტილება გარკვეულწილად პოლიტიკურია და ქვეყანაში არსებული არასტაბილური ვითარების ფონზე ყველაზე მართებული გადაწყვეტილება მისი შეფასებით ახლა მონეტარული პოლიტიკის უცვლელად შენარჩუნება იქნებოდა. ყველაზე კარგი ვარიანტი ალბათ იქნებოდა, რომ ეს განაკვეთი ყოფილიყო ისე უცვლელ. ზოგადად ცენტრალური ბანკის გადაწყვეტილებას იმ შემთხვევაში თუ მოვლენები განვითარდა ძალიან ცუდი სცენარით და ამის ალბათობა მაღალია. ანუ თუ გვექნება სანქციები და ეს სანქციები წამო ამერიკიდან, რასაც აყვება ევროკავშირის ქვეყნები, ცხადია, რომ აქ ეროვნულმა ბანკმა რაც უნდა გააკეთოს, ეს ეკონომიკურ მდგომარეობას ნამდვილად ვერ შეცვლის. ეს უფრო არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, ცდილობს თქვათ ადამიანების გულის მოგება შეეცადოს ერთი მხრივ რეფინანსირების განაკვეთის შემცირებით, რომ თითქოს ვისაც ესხები აქვთ, იმათ გავიაფთებათ ესხები. თუ ეს მოლოდინები
რომელიც არის ნეგატიური მნიშვნელობით დღეს ქვეყნის პოლიტიკურ და ეკონომიკურ განვითარებასთან მიმართებაში შენარჩუნდა, წარმოუდგენელია, რომ ეს ლარის კურსზე არ აისახოს, იმიტომ რომ ის პირდაპირ, ასე ვთქვათ, ზომავს იმ მიმდინარეობებს და იმ მოლოდინებს, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ალბათობა იმისი, რომ ეს გადაითარგმნება შედარებით გაზრდილ ინფლაციაში, ამის რისკი დღეისათვის საკმაოდ მაღალი. არაფერი დღეს არ გვეუბნება იმისი, რომ კიდე უნდა უარყოფილოთ მონეტარული პოლიტიკა. უბრალოდ ინსტიტუციურად ქონია, რომ წინა გადაწყვეტილების შემდეგ ლოგიკური იყო, რომ დღესაც ცირედით შეგვილებისკენ გადაედგათ ნაბიჯი, კაცრად დაეფიქსირებინათ ის, რომ ეხლა ამ ნიშნულზე უკვე რაღაც კუთხით რისკებს მნიშვნელოვნად ხედავთ და ვაპირებთ შენარჩუნებას. ანუ მე ეს მესიჯი წავიკითხე. ძალიან გამიკვირდება, რომ შემდეგ მონეტარული პოლიტიკის ხმაზე კიდე შეგვილების მიმართულებით წავიდეთ. ცების დღევანდელი გადაწყვეტილებით რეფინანსირების განეკვეთზე მიბმულ წესხებზე ყოველთვიური შენატანი 180.000-მდე წესხებელს შეუმცირდება, რაც შეეხება ეროვნული ბანკის შემდგომ მოლოდინებს მარეგულირებლის განახლებული მოლოდინით 2024 წლის პირველ ნახევარში. ინფლაცია მიზნობრივი დონის ქვემოთ შენარჩუნდება, შემდგომ კი 3%-იანი მაჩვენებლის გარშემო დასტაბილურდება. ცები იმასაც აღნიშნავს, რომ ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის განეკვეთის ნორმალიზაციას მხოლოდ ფრთხილი ბიჯებით გააგრძელებს. მადლობა ნუცა, ეკონომისტების შეფასებები ნუცა შუბაშვილმა გაგვეცნო. ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის დღეს მიღებული გადაწყვეტილებით რეფინანსირების განაკვეთი შემცირდა იმ ნიშნულამდე, რომელიც 2021 წლის თებერვლის შემდეგ მას არ ქონია. რადგანაც გასული 3 წლის განმავლობაში ეროვნული ბანკი გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკას ინარჩუნებდა, ხოლო განაკვეთის შემცირება 11%-იანი ნიშნულიდან გასულ წელს დაიწყო და ამ დრომდე გრძელდება. მიუხედავად იმისა, რომ ეროვნული ბანკი კომიტეტის შემდეგ გავრცელებულ პრესრელიზში აღნიშნავს, რომ უკანასკნელ პერიოდში გაზრდილია გაურკვევლობა როგორც საგარეო ფაქტორების, ასევე შიდა ფაქტორებთან მიმართებით, თუმცა დაბალი ინფლაციის გათვალისწინებით მონეტარული პოლიტიკა მაინც შერბილდა. როგორ ასაბუთებს ამ გადაწყვეტილებას ეროვნული ბანკი? ცების მონეტარული პოლიტიკის განყოფილების უფროსთან დავსვათ ამ კითხვას. თამთა სოფრომაძე შემოერთდა სტუდიას. თამთა, მოგესალმებით. პროექტში უღმესი მადლობა თქვენი დროისთვის. გესალმებით, მე ვესალმები მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისათვის. თამთა, მინდა რომ პირველი კითხვა სწორედ ამით დავიწყო. თქვენს პრესრელიზში, რომელიც დღეს გავრცელდა ამ კომიტეტის ხდომის შემდგომ, რამდენიმე რისკ ფაქტორზე მიუთითებს და კიდევ ერთხელ მინდა განმეორდე, ანუ გაურკვევლობა მოიმატა, როგორც შიდა ისე გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე ინფლაციური რისკები გაზრდილია, ინფლაციური მოლოდინები ასევე გაზრდილია და ასევე ამ რელიზში მიუთითებთ, რომ ინფლაციური რისკის შემცველია მოსალოდნელზე ძლიერი შიდა მოთხოვნა. მიუხედავად ამისა, ჩვენ ნახეთ შერბილების გადაწყვეტილება იქნა რეფინანსირების კუთხით, განაკვეთის შემცირების კუთხით მიღებული. პირველ რიგში, როგორ ასაბუთებთ ამ გადაწყვეტილებას მიუხედავად ამ რისკებისა, რაზეც თქვენ თვითონ უთითებთ ამ რელიზში? მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი გადაწყვეტილების მიღებისას ეყრდნობა როგორც მიმდინარე მდგომარეობის დეტალურ ანალიზს, ასევე ჩვენ ვეყრდნობით მაკროეკონომიკურ პროგნოზებს და მოლოდინებს, რაც გვაქვს და რა თქმა უნდა აქ ვითვალისწინებთ რისკებს. ეხლა რომ გავყვეთ მიმდინარე მდგომარეობა რას გვიჩვენებს? გვიჩვენებს იმას, რომ საქართველოში საკმაოდ კარგად გვაქვს დაბალი ინფლაციური გარემო და ეს დაბალი ინფლაციური გარემო 2023 წლის დასაწყისიდან გრძელდება და ჩვენ სამიზნე 3%-იანი მაჩვენებლის ქვემოთა ვართ. აპრილის მდგომარეობით ინფლაცია 1.5%-ია. ჩვენი განახლებული პროგნოზით, რომელიც დღეს გამოქვეყნდება, სულ რამდენიმე საათში დაიდება ეროვნული ბანკის საიტზე, განახლებული პროგნოზით მიმდინარე წელს ველოდებით, რომ ინფლაცია კვლავ მიზნობრივი მაჩვენებლის დაბალ დონეზე შენარჩუნდება. საშუალოდ 2024 წელს 1.5% იქნება ინფლაცია, ხოლო საშუალოდი ამ პერიოდში 3%-ს დაუახლოვდება. შესაბამისად, აი აქედან გამომდინარე, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს კაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლა, რაც თავის დროზე მაღალი ინფლაციის გამო გავამკაცრეთ, ეტაპობრივად გავაგრძელოთ. თუმცა ვხედავთ, რომ გაურკვევლობა, რისკები მაღალი არის, ეს მომატებული არის და აქედან გამომდინარე, სწორედ ამ გაურკვევლობის მომატებიდან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს ფრთხილი ბიჯებით გაგვეკეთებინა და ამ ეტაპზე მხოლოდ 0.25% პუნქტით შეგვემცირებინა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. თამთა, როგორც თქვენს აღნიშნავთ, ინფლაციური რისკები გაზრდილია და ჩვენ ვიცით, რომ ამ რეფინანსირების განაკვეთის შერბილების გადაწყვეტილება და შემცირების გადაწყვეტილება ეგრევე არ აისახება და მას რამდენიმე თვიანი პერიოდი სჭირდება. იმ ფონზე, როცა გაურკვევლობა განსაკუთრებით ინფლაციურ მოლოდინებთან დაკავშირებით, ხომ არ სჯობდა დღეს უფრო ფრთხილი გადაწყვეტილებები მიგვეღო, იმიტომ რომ არ ვიცით რამდენიმე თვეში რა იქნება, თუნდაც გეოპოლიტიკური ვითარება ისეთია, რომ რთულია დღეს რაიმე პროგნოზები გააკეთო. ანუ
უпроმეტი სიფრთხილე ხომ არის იყოს საჭირო და ასევე საინტერესოა დღეს კომიტეტზე თუ იყო მსჯელობა ნუ რამდა დემთხეოდა კომიტეტში მონაწილე მხარეების პოზიციები საინტერესოა ხომ არის იყოს აზრთა სხვადასხვაობა ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ჩვენ რაზეც თანხმდებით, ანუ მდინარე მდგომარეობა და მაკროეკონომიკური პროგნოზები კიდევ ერთხელ განმარტები რაც გვაქვს. მიგვითითებს იმას, რომ მაკროეკონომიკური ფუნდამენტალები გვაქვს საკმაოდ ძლიერი, როგორც ინფლაციის მიმართულებით, ასევე საკმაოდ კარგი ნაბიჯები გვაქვს დოლარიზაციის შემცირების მიმართულებითაც. ეკონომიკური და ძლიერია, მიმდინარე ანგარიშის ბალანსი 23 წელს ერთ-ერთი მუშიპოსთან მიმართებით, კლიენტში და პროდუქტთან მიმართებით ერთ-ერთი საკმაოდ დაბალი იყო მიმდინარე ანგარიში შეიძლება დეფიციტი მაკროეკონომიკური ფუნდამენტალები გვაქვს ძლიერი. პროგნოზებით მოვილით, როგორც უკვე აღნიშნე, მიუხედავად ამ ყველაფრისა, რომ ინფლაცია მაინც მიზნობრივი მაჩვენებლის დაბლა შენარჩუნდება და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ აღნიშნავ ასევე იმასაც, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამცირებთ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს, ჩვენ მაინც მკაცრ ზონაში ვიმყოფებით. კაცრი ზონა გულისხმობს იმას, რომ ნეიტრალური განაკვეთი მონეტარული პოლიტიკის არის 7% დაახლოებით 7% და ჯერ კიდევ პოლიტიკის განაკვეთი ამ ნეიტრალურ განაკვეთზე მაღალი არის. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ნორმალიზაციას ვაგრძელებთ, მონეტარული პოლიტიკა მაინც გამკაცრებული რჩება. და ეს საკმაოდ ფრთხილ მიდგომას გულისხმობს ის ფაქტიც, რომ 23 წლის დასაწყისიდან ინფლაცია დაბალი ინფლაციური გარემო არის და თითქმის 1 წლის განმავლობაში ინფლაცია 0%-დან ახლოს იყო. მიუხედავად ამისა, ჩვენ კაცრი მონეტარული პოლიტიკიდან მხოლოდ ეტაპობრივად გამოვდიოდით და ეს ტენდენცია გრძელდება. შესაბამისად, მე ესე შევაფასებდი, რომ 0.25%-იანი ბიჯით მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება საკმაოდ ფრთხილი არის. ითვალისწინებს ყველა იმ რისკებს, რაც ამჟამად არსებობს და ამჟამად არსებული ინფორმაციას მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი ყოველთვის სრულად ითვალისწინებს გადაწყვეტილების მიღებისას. აი ამ გადაწყვეტილების მიღების დროს იქნებოდა მხედველობაში ასევე ეროვნულ ბანკს ლარის კურსის მერყეობა, ანუ ბუნებრივია თუ ლარი გააგრძელებს გაუფასურებას და რაც ჩვენ ნახეთ წინა პერიოდში, ამას ექნება წნეხი ინფლაციაზე, ანუ რა მოლოდინებია ლარის კურსთან დაკავშირებით და რა მიმართულებით შეიძლება შეიცვალოს ეს კურსი, იმიტომ რომ აი გალტან დაგარდის ეკონომისტი საუბრობდა, რომ თუ 2.7 2.8 ფარგლებში იქნება საშუალო გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებაში, ამას ნაკლები წნეხი შეიძლება ლება კონდეს ინფლაციაზე და აი ეროვნული ბანკი რა გათვლებს ეფუძნება. გაცვლის კურსთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ საქართველოს მცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმი გვაქვს, რაც გულისხმობს იმას, რომ გაცვლითი კურსი თავად მოთხოვნისა და მიწოდების მაკროეკონომიკური ფუნდამენტალების საფუძველზე ყალიბდება. და სწორედ ეს მაკროეკონომიკური ფუნდამენტალები არის, რაც ტრენდი და საშუალოვადიან პერიოდში რა იქნება გაცვლითი კურსი, ამას განსაზღვრავს. თუმცა გარკვეულწილად ზოგიერთ დღეებში ან ყოველდღიურად გარკვეული ტიპის მერყეობები ეს ცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმის პირობებში არის ბუნებრივი. და ბოლო პერიოდში ჩვენც რაც ვიხილეთ, ის იყო აჟიოტაჟით გამოწვეული მოკლევადიანი მერყეობა, თუმცა როგორი მერყეობაც არ უნდა იყოს, საბოლოო ჯამში გრძელვადიან და საშუალოვადიან პერიოდში გაცვლითი კურსი მაინც მაკროეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორები, რასაც ადგენს, სწორედ იმისკენ მიემართება. შესაბამისად, აი ეს მცირე მერყეობა, რაც იმ დღეს იყო, ხედავთ დღესაც, რომ აღმოიფხვრა და ეხლა უკვე გამყარების ტენდენციით წამოვიდა. მოვიდა. ჩვენთვის ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, როდესაც მონეტარულ პოლიტიკას განსაზღვრავთ, თუ როგორი არის რეალური ეფექტური გაცვლითი კურსი, რაც არამხოლოდ დოლართან, არამედ სავაჭრო პარტნიორებთან გაცვლით კურს მოიაზრებს. სწორედ ამ მაკროეკონომიკური ფუნდამენტალებიდან გამომდინარე რეალური ეფექტური გაცვლითი კურსი კვლავ საკმაოდ გამყარებულ ნიშნულზე არის და შესაბამისად ეს მხოლოდ რომ ამას წნეხი ექნება ინფლაციას. ჩვენი პროგნოზები რაც არის, ჩვენ ასევე აღნიშნავთ იმას, რომ კონკრეტულად დოლართან მიმართებით გაცვლითი კურსის პროგნოზა არ ვაკეთებთ, ამას არ ვითვალისწინებთ. მაკროეკონომიკისთვის მნიშვნელოვანი არის სავაჭრო პარტნიორებთან რეალური ეფექტური გაცვლითი კურსი და ეს სრულად აგვაქვს ჩვენს სამომავლო ქცევებშიც, დღევანდელ გადაწყვეტილებაშიც ასახული თუ რა მოლოდინები გვაქვს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენი პროგნოზების შესახებ დეტალური ანგარიში დაახლოებით 1 საათში გამოქვეყნდება. იბატონო. თამთა, რა ეფექტი შეიძლება მისცეს ეკონომიკას ამ რეფინანსირების განაკვეთის 0.25 პუნქტით შემცირება?
როგორც წესი, მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება პირველ რიგში აისახება საბაზრო საპროცენტო განაკვეთებზე, როგორც არის სესხებისა და დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთი. შესაბამისად, ეტაპობრივად ეს შეამცირებს სესხების საპროცენტო განაკვეთებს და დაკრედიტების მასტიმულირებელი იქნება. ამას ხედავთ კიდევაც მას შემდეგ, რაც ჩვენ დავიწყეთ საპროცენტო განაკვეთის შემცირება, ლარის, როგორც სესხების, ასევე დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთი მცირდება და საკრედიტო აქტივობა მზარდი არის და ბოლო მონაცემი, რაც აქვს მარტის მონაცემი, მე 17.3%-ით გაიზარდა და ანალოგიურად ამ მცირე ბიჭსაც მცირე ეფექტი ექნება დაკრედიტების მიმართულებით. კი ბატონო, რელიცი ასე უთითებთ, რომ აი ამ ყველა ფაქტორის გათვალისწინებით ეროვნული ბანკი გააგრძელებს ფრთხილი ბიჭით, ხომ, ამ შერბილებას მონეტარული პოლიტიკის. თუმცა რა სცენარს განიხილავს, ანუ რა პირობები შეიძლება შეიქმნას, როცა უკვე ეროვნულ ბანკს მოუწევს მკაცრი მონეტარული პოლიტიკა შეინარჩუნოს და შესაძლოა კიდევ მოუწიოს გამკაცრება ამ განაკვეთს? თუ ჩვენ დავინახეთ, რომ ის რისკები და ის გაურკვევლობა, რაც დღეს არის, გარკვეული რისკები რეალისტად და ეს უკვე საფრთხეს შეუქმნის საშუალოვადიან პერიოდში ინფლაციის 3%-დან ახლოს შენარჩუნებას, ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკი შეინარჩუნებს მიმდინარე მკაცრ პოზიციას, გააჩნია ამ რისკის რეალიზება რამდენად დიდ საფრთხეს შექმნის ინფლაციისთვის. საჭიროების შემთხვევაში გავამკაცრებთ კიდევაც. ეროვნულმა ბანკმა არაერთხელ აჩვენა და დამტკიცა ის, რომ ჩვენ როდესაც საჭირო არის ვამკაცრებთ მონეტარულ პოლიტიკას, როდესაც საჭირო არის პირიქით ვამცირებთ და გამოვდივართ, შერბილებას ვაკეთებთ მონეტარული პოლიტიკის მდგომარეობის და საბოლოო ჯამში ფასების სტაბილურობა მიღწეულია, ეროვნულ ბანკს აქვს შესაბამისი ბერკეტი და საჭიროების შემთხვევაში ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ 3%-იანი სამიზნე მაჩვენებელი რაც არის, შევინარჩუნოთ საშუალოვადიან პერიოდში ინფლაცია მასთან ახლოს. კი ბატონო, ბოლოს ასევე გითხავთ გადაწყვეტილებას, როცა იღებს კომისია, ჩვენ ვიცით, რომ სების საბჭოს წევრებიც იღებენ მასში მონაწილეობას და შესაძლებლობა აქვს დეპარტამენტების ხელმძღვანელებსაც მიიღოს მონაწილეობა. ანუ დღეს ვისით იყო დაკომპლექტებული ეს კომისია, საინტერესო? მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი თვითონ შედგება გარკვეულწილად საბჭოს წევრებისაგან, აღმასრულებელი საბჭოს წევრებისაგან, ასევე კომიტეტის წევრები არიან წამყვანი დეპარტამენტის და საჭირო დეპარტამენტის ხელმძღვანელები და ისევე განყოფილების უფროსები. სტანდარტულად ერთი და იგივე კომიტეტის წევრები ყავს, იკრიბება. ეს თუ არ ამგავრი. რა თქმა უნდა, მე ერთ-ერთი კომიტეტის წევრი ვარ და კომიტეტი ამზადებს რეკომენდაციას საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტისათვის და შემდეგ საბოლოოდ ისიღებს გადაწყვეტილებას. იყო თუ არა აზრთა სხვადასხვაობა დღეს კომიტეტში? ჩვენ ჯერდებით იმ მაკროეკონომიკურ ტენდენციებზე და იმ მონეტარულ პოლიტიკის განაკვეთზე, საბოლოო რაც გამოდის ყოველთვის შეჯერებული არის და ჩვენი რეკომენდაციის საფუძველზე მიღებული გადაწყვეტილება არის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო აქცენტებისთვის. მადლობა თამთას ოფრომაძეს, ის ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის განყოფილების უფროსია. ჩვენ კი დღეს სხვა თემებით გადმოგრძობთ ეთერს. საპენსიო სააგენტოს მთავარი საინვესტიციო ოფიცერის განცხადებით, სააგენტოს საინვესტიციო მანდატის გაფართოება თავად საინვესტიციო საბჭოს ერთ-ერთი მოთხოვნა იყო. როგორც გოგა მელიქიძემ საქმის კურს განუცხადა, საინვესტიციო აქტივობის კლასის დამატება საპენსიო დანაზოგების მეტ დივერსიფიცირებას და მეტ რეალურ ამონაგებს მოიტანს. მისი თქმით, ცვლილებების მიხედვით საპენსიო სააგენტო პირდაპირ პროექტის კაპიტალში ვერ შევა და მსხვილი პროექტების დაფინანსებას მხოლოდ სასესხო ინსტრუმენტებით, ანდაც საინვესტიციო ფონდების გავლით შეძლებს. ცნობისთვის, პარლამენტმა უკვე დაიწყო ეკონომიკის სამინისტროს მიერ შემუშავებული ცვლილებების განხილვა, რომლის მიხედვითაც საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო მანდატი ფართოვდება. კერძოდ, იზრდება ლიმიტები, რომლის ფარგლებშიც საპენსიო ფონდი მსხვილი პროექტების დაფინანსებას შეძლებს. ამასთან, ეს შესაძლებლობა გაჩნდება დაბალრისკიანი საინვესტიციო პორტფელის შემთხვევაშიც. თუ პირდაპირ პროექტში შევა, ეს იქნება დაფინანსება სესხის გზით საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტთან ერთად 20%-იანი ჩამკეტი ლიმიტით და ამავდროულად რამე თუ ამას მევიძახი, ის იმას ანიშნავს, რომ ნებისმიერი პროექტი, რომელიც ამ ქვეყანაში იქნება, ეს რაღაც დაექვემდებარება ამ საინვესტიციო, ანუ საინვესტიციო გადაწყვეტილებას. ანუ ბორდით, საინვესტიციო კომიტეტით, რომელიც შეიქმნება თუ ეს კანონი გავიდა, მნიშვნელოვნად გაანალიზებს და ალბათ 100 პროექტიდან დატოვებს ერთ პროექტს ან ორ პროექტს, სადაც რომელსაც უფრო მეტად კიდე განიხილოს. ასე რომ, ეგ აქტივის კლასის დამატება ჩვენი გადმოსახედიდან, როგორც ესე ვთქვა, ჩვენი გადმოსახედიდან მონაწილე საუკეთესო ინტერესების კუთხით არის წორი, იმიტომ არის გრძელვადიანი და მოგცემს მეტ სივრცეს, რომ მეტად დავადივერსიფიცირდეთ მონაწილეების დანაზოგები და მეტი მოგება მოვიტანოთ.
მესამე ქვეყანაში ან ქვეყნიდან გადაზიდვის ნებართვის გაცემა ახალი წესის მიხედვით განხორციელდება. შესაბამისი დადგენილებით საერთაშორისო გადაზიდვებისთვის სანებართო დოკუმენტი ასოციაციების დონეზე გაიცემა. გასაცემი დოკუმენტაციის კვოტები სახმელეთო ტრანსპორტის აგენტოსთვის გამოიყოფა, გაცემის წესს კი მხოლოდ სააგენტო განსაზღვრავს. მიუხედავად იმისა, რომ განსაზღვრული წესით ნებართვები მხოლოდ ასოციაციების დონეზე გაიცემა, მესამე ქვეყანაში ან ქვეყნიდან საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვის სანებართო დოკუმენტაციის განაწილებასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას ისევ სააგენტოს დირექტორი მიიღებს. ცვლილებები 20 მაისს სრულად შევიდა ძალაში, 2025 წლის 1 მარტიდან კი ამოქმედება მუხლი, რომლის მიხედვითაც გადამზიდველი ვერ იქნება პირი, რომელსაც არ გააჩნია საერთაშორისო საავტომობილო სატვირთო გადაზიდვის ნებართვა. დარგობრივი ასოციაციის ინფორმაციით, ნებართვების დარიგება სავარაუდოდ ივნისიდან დაიწყება, ნებართვის მისაღება დაუცილებელი პირობა გადამზიდავი არსებული სამი ასოციაციიდან რომელიმეს წევრი იყოს. კირებული ნებართვების დაშტები გადანაწილდება სამ ასოციაციაზე. გადანაწილების პრინციპი იქნება ესეთი: ასოციაციებში გაერთიანებულ წევრებთან ჯამური ავტოპარკის მოცულობა იქნება მნიშვნელოვანი. რა მაგალითად, პირობითად თუ ვიტყვით, რომ ერთი რაღაც X პირველი ასოციაცია ფლობს 2000 ერთეულ სატრანსპორტო საშუალებას, X მეორე ასოციაცია მაგალითად 1500 ერთეულს, ხოლო X მესამე 1000 ერთეულს, შესაბამისი პროპორციებით გადანაწილდება კოტირებული ნებართვები და ასოციაციები უკვე თავის წევრების შიგნით თვითონ განსაზღვრავენ, როგორი წესით გასცენ ეს ნებართვები. რა თქმა უნდა, რაღაც სააგენტოს მიერ დაწესებული კრიტერიუმები, ეტანაკლებად პლუს დამატებით შეუძლიათ თავიანთი კრიტერიუმები დააწესონ და სააგენტოს მიერ გაწეული მონიტორინგით. ასე ვთქვათ, პროცესი საცდელია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგრამ იმედის მომცემია, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ჩვენ უნდა გქონდეს უკვე წვდომა, როგორც ასე ვთქვათ, ინფორმაციაზე, რა რაოდენობის ნებართვების მოპოვება შეგვიძლია ამ ადგილ ქვეყნიდან და თუ შესაძლებლობა იყოს საკუთარი ბერკეტებით ჩავრთოთ ამ კვოტების გაზრდაში, თუ ეგეთი შესაძლებლობა იქნება, ასევე განაწილების პრინციპის დანერგვაში. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 17:40-ზე ბრუნდებით ეთერში დროებით.